34 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5/6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. მშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.3 და 8-ზე. ლარი 5 თეთრით გამყარდა დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტის ოფიციალურმა გაცვლითმა კურსმა 2.85 მიესედი შეადგინა, შესაბამისად კურსი, რომელიც აქამდე მოქმედებდა 2.9 ლარი იყო. ისევ ეროვნული ვალუტის თემით განაგრძობთ გამოშვებას. გალტენ ტაგარტის პროგნოზით ლარის კურსი 2.8 პარგლებში დასტაბილურდება. საინვესტიციო ბანკის ეკონომისტმა ლაშა ქავთარაძემ განაცხადა, რომ ბოლო დღეების გაუფასურება უმეტესწილად მოსახლეობის მოლოდინებს უკავშირდება, რაც შეეხება რუსეთთან პირდაპირ ავიამოსვლის შეზღუდვის შედეგად ეკონომიკაზე მიყენებულ ზარალს. ქავთარაძის გათვლებით მისი წმინდა ეფექტი 0.4%-ის პარგლებში იქნება. დანაკარგები 2019 წლის მეორე ნახევარში გვექნება დაახლოებით 200 მილიონი დოლარი. ნაცხადებს ქავთარაძე. ლარის კურსის დღეს საქმის კურსის კამერასთან ბიზნეს სექტორიც გამოეხმაურა. ეგედა მოტორის გენერალური დირექტორის ავტოწერეთლის განცხადებით, კურსი ფსიქოლოგიურ ნიშნულს უნდა დაუბრუნდეს, რომელიც მისი აზრით 2.6-2.7 პარგლებში მერყეობს. რაც ჩანს არის მოულოდნელი პრინციპში, იმიტომ რომ ამ პერიოდში საერთო მოულოდნელი იყო, რომ ლარის კურსი უნდა გამყარებულიყო. ასევე ჩანს ის, რომ ეროვნული ბანკი საკმაოდ აქტიურად ახორციელებს შესყიდვებს სავალუტო ბაზარზე და აყიდულობს ვალუტას, რაც იწვევს რა თქმა უნდა დოლარის გამყარებას. აქაც ჩანს, რომ არის გარკვეული ძალისხმევა მიმართული თქვათ რეგულირებისკენ ამ საკითხის, ანუ ყოველ შემთხვევაში იმისთვის, რომ ლარი არ გამყარდეს სწრაფად და ასე ვთქვათ მეტად, რასაც რა თქმა უნდა დადებით ფაქტორებთან ერთად აქვს თავისი უარყოფითი ფაქტორები, როგორც ჩვენ საქმიანობაზე, ზოგადად ბიზნესზე და საზოგადოების განწყობაზე კურსის მსგავსი მერყეობა ახდენს ფრიად ნეგატიურ გავლენას. ლარის გაუფასურების გამო ნავთობის და გაზის კორპორაციის მოგება 27%-ით შემცირდა. კერძოდ კი 2018 წლის ფინანსური ანგარიშის მიხედვით საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის წმინდა მოგებამ 161.3 მილიონი ლარი შეადგინა. შემცირება ძირითადად გამოწვეულია კურსის ცვლილებით გამოწვეული ნეგატიური ეფექტით. კრემლში მიაჩნიათ, რომ რუსეთსა და საქართველოს შორის ავიამიმოსვლა აუცილებლად აღდგება. განცხადება ამასთან დაკავშირებით ოკუპანტის სახელმწიფოს პრეზიდენტის პრეს-სპიკერმა გააკეთა. დიმიტრი პესკოვი იქვე დაასძენს, რომ ამ ეტაპზე საკითხზე საუბარი ნაადრევია, რადგან საქართველოში რუსი ტურისტებისთვის საშიშროება კვლავ არსებობს. ასაკვირველია, ფრენების აღდგენა არ გამოირიცხება. ვიმედოვნებთ, რომ ადრე თუ გვიანეს ასეც მოხდება, განაცხადა პესკოვმა. რუსეთის დუმა კი გადაწყვეტილებას უკან არ წაიღებს. ოკუპანტი ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში მიაჩნიათ, რომ ქვეყნის პირველი პირის პოზიციის მიუხედავად საქართველოსთან ეკონომიკური სანქციები მაინც უნდა დაწესდეს, როგორც მედიას რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო სათათბირო სპიკერმა ვიაჩესლავ ვოლოდინმა განუცხადა. მათი შეხედულება საკითხთან დაკავშირებით უცვლელია. რუსოფობიის ცალსახა გამოვლინების გამო მიგოჩნია, რომ ჩვენ მიერ მხარდაჭერილი გადაწყვეტილება უნდა ამოქმედდეს, ამბობს რუსი დეპუტატი. სხვა თემების შესახებ ავტომანქანის გამბაჟება და რეგისტრაცია შესაძლოა სახლიდან გაუსვლელად იყოს შესაძლებელი, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი მარიანა მორგოშია BMG-თან აცხადებს. ჯერ ყველაფერი საწყის ეტაპზეა და სწორედ ამიტომ, როდის ამოქმედება ახალი სერვისი, კონკრეტული დრო უცნობია. რამდენიმე თვეში ვიქნებით მზად იმისთვის, რომ ზოგადად პროექტი რას ნიშნავს ამასთან დაკავშირებით გესაუბროთ. ჯერ საკითხი ჩანასახშია და ამ ეტაპზე პროექტზე ვმუშაობთ. პროექტის შიდა დრო განსაზღვრული გვაქვს, თუმცა ჯერ ვერ გავასაჯაროებთ. პროექტზე მომუშავე გუნდი ჯერ დაკომპლექტებული არ არის, განაცხადა მორგოშია.
დღეიდან ტაქსის მფლობელებს იუსტიციის სახლში A და B კატეგორიის ნებართვების აღება შეეძლებათ. ამის შესახებ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე თბილისის მერმა კახკალაძემ განაცხადა, მისივე თქმით იუსტიციის სახლში გამოყოფილი იქნება სივრცე, სადაც ტაქსის ნებართვის მფლობელები სპეციალური მომსახურებით ისარგებლება. ავტობუსების შემოყვანის დაგვიანების გამო მერია თეგეტაბას დააჯარიმებს 80 საათი ავტობუსიდან, რომელიც მერიამ კომპანიისგან უნდა შეისყიდოს 40 ერთეული უკვე ქალაქშია, დარჩენილი 50 10 მეტრიანი ავტობუსის ჩამოყვანა კი გასული 2 თვის განმავლობაში უნდა მომხდარიყო, თუმცა როგორც თბილისის მერის მოადგილე მაიებითაძე აცხადებს, კომპანიის მხრიდან ავტობუსების მოწოდება შეყომდა, რის გამოც ყოველ გადაცილებულ ვადაზე კომპანიას ჯარიმის გადახდა მოუწევს. ნებისმიერ გადაცილებულ თვეზე კომპანია ბუნებრივია ჯარიმას იხდის, თუმცა აუცილებლად მოწოდებული იქნება ყველა ის ავტობუსი, რომელიც შეკვეთილია. მე იცით, რომ ავტობუსებთან დაკავშირებით ძალიან დიდი გეგმები გვაქვს. შეიძლება იყოს შეყოვნება კომპანიის მხრიდან როგორც მოწოდების, ასევე რაღაც გარკვეული დამზადების თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, მთელ მსოფლიოში ყოველდღიურად ხდება ავტობუსების შეკვეთა და ხშირად მომწოდებლები ვერ ასწრებენ თავის დროზე, თუმცა გაწმუნებთ, რომ სამწუხაროდ გვიწევს დაჯარიმება მომწოდებელი კომპანიის, მაგრამ საბოლოო ჯამში სატრანსპორტო, ასე ვთქვათ, ერთიანი სქემის გაშვება არ დაგვიანდება. თავარია, რომ პარალელურად მიმდინარეობს როგორც ავტობუსების შეძენა, ასევე სატრანსპორტო მოძრაობის სქემების დაგეგმარება და პირველი ნათელი მაგალითი ჩვენ კოსტავაზე გვაქვს, თუმცა ბევრთვალნათელი იქნება ჭავჭავაძეზე. საქმის კურსი ამ თემაზე მუშაობას განაგრძობს და კომპანიის შეფასებებს უკვე რამ გამოიწვია შეფერხება საღამოს შემოჯამო გამოშვებას შემოგთავაზებთ. თბილისის მერიამ კი ნარჩენების გადამამუშავებელი ქახნის ინვესტორს მეორე ინსტანციის სასამართლო დავაც მოუგო. ამის შესახებ BMG-ს თბილისის მერის მოადგილე მაიებითაძემ განუცხადა, მისი თქმით, სულ ახლახან სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა საკალათო სასამართლოს გადაწყვეტილება და კომპანია კადავე ჯორჯიას ხელშეკრულება გაუქმებული დატოვა. ხელშეკრულებით დილოს მიმდებარე ტერიტორიაზე იგეგმებოდა 82 მილიონი დოლარის ღირებულების ნაგვის გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობა. როდესაც მოხდება სეპარირება, ანუ ცალკე ჩავყრით პლასმას, ცალკე ჩავყრით შუშას, ცალკე ჩავყრით რკინას. ამას ხო იმისთვის არ ყრით, რომ უბრალოდ ესენი ლამაზად ჩაიყაროს. უნდა გადამუშავდეს ცალ-ცალკე. კადევეს პროექტის პრობლემა სწორედ იმაში მდგომარეობდა, რომ ანუ ასოცირების ხელშეკრულების ეს ვალდებულება საერთოდ იგნორირებული იყო და მომდევნო 20 წლის განმავლობაში ისევ ყველა ნარჩენი მუნიციპალიტეტს, ანუ 1200-ვე ტონა რაც დღეში გვაქვს, მთლიანად უნდა მიგვეწოდებინა, პრაქტიკულად ქუჩაში ტყუილა უნდა ქონოდა სეპარირებული ურნები, იმიტომ რომ ისინი ერთიანად გადაამუშავდნენ. საქართველოს მიმართულებით რეგულარული რეისების შესრულებას უზბეკეთის რესპუბლიკის ავიაკომპანია Uzbekistan Airways იწყებს ტაშკენტი, თბილისი, ტაშკენტის საჰაერო ხაზზე. ფრენები 2019 წლის 16 ივლისიდან ზაფხულის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე კვირაში 2 სიხშირით, ყოველ სამშაბათს და პარასკევს განხორციელდება. 2019 წლის 6 თვის წინასწარი მონაცემებით შემოსავლებმა საერთაშორისო მოგზაურობიდან 1.5 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც 95 მილიონ 400.000 დოლარით აღემატება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს, ზრდა 7%-ია. ივნისის თვეში კი შემოსავლებმა საერთაშორისო მოგზაურობიდან შეადგინა 340 მილიონი დოლარი, რაც 14.6 მილიონით მეტია 2018 წლის ივნისის მაჩვენებელზე. ამ შემთხვევაში ზრდა თვიულ წილში 4.5%-ია. ტურიზმის განვითარების ფონდს ახალი დირექტორი ყავს. ამ პოსტზე თბილისის განვითარების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი გიორგი ბაიდარაშვილი დაინიშნა. აღნიშნული ინფორმაცია BMG-ს საქართველოს თანაინვესტირების ფონდში დაუდასტურეს, რომლის ერთ-ერთი დანაყოფია ტურიზმის განვითარების ფონდი. ცნობისთვის გიორგი ბაიდარაშვილი სხვადასხვა წლებში მუშაობდა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში, მინისტრის აპარატში, სტრატეგიული და ორგანიზაციული მართვის საკითხებში მრჩევლად, დეველოპერულ კომპანია არსში დირექტორის მოადგილედ, PSP ჯგუფში გაყიდვების და ქსელის განვითარების დირექტორად, ასევე იყო საკონსულტაციო კომპანია სინერჯიში კონსულტანტი. ბრუნავი კარის პრობლემა საქართველოში, კანონმდებლობის და აღსრულების ხარვეზები. ამ სათაურით პუბლიკაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აქვეყნებს. მათი შეფასებით საქართველოში პრობლემად რჩება კორუფციის რისკები, რომლებიც
ყოფილი თანამდებობის პირების კერძო სექტორში გადანაცვლებას უკავშირდება. ამის მიზეზი ერთის მხრივ შესაბამისი საკანონმდებლო ნორმის ხარვეზები, ხოლო მეორეს მხრივ ამ ნორმის პრაქტიკაში აღსრულების მექანიზმის არარსებობა. ერეკლე ურუშაძე ანტიკორუფციული პროგრამის ხელმძღვანელი გაგვარკვევს დეტალებს საღამოშვილს ბატონო ერეკლე, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში რომ განმარტოთ, რას ნიშნავს ბრუნავი კარი? ბრუნავი კარის პროცესი, ეს არის ასეთი ტერმინი, რომელიც წარმოიშვა ანტიკორუფციულ კვლევებში და ასევე სხვადასხვა საერთაშორისო ანტიკორუფციულ დოკუმენტებსა და შეთანხმებებში და გულისხმობს პირების ადამიანების გადამოძრაობას საჯარო და კერძო სექტორებს შორის. ცხადია, რომ თავისთავად ეს ასეთი გადანაცვლება, ასეთი მოძრაობა არავითარ დანაშაულს არ წარმოადგენს და ნორმალური პროცესია, მაგრამ არსებობს შემთხვევები, როდესაც შეიძლება საჯარო სექტორიდან კერძო სექტორში და რომელიღაც კონკრეტულ კომპანიაში ადამიანის გადანაცვლებას თან ახლდეს ინტერესთა კონფლიქტისა და კორუფციის რისკი. სწორედ ასეთი შემთხვევების თავიდან აცილება სხვა მაგალითად შეგვიძლია ავიღოთ განვითარებული ქვეყნების და ჩვენთანაც კანონი ითვალისწინებს გარკვეულ მექანიზმებს, რომელიც ადგენს, თქვათ, ნორმებს, რომ 1 წლის განმავლობაში არ უნდა შეეძლოს თუ კერძო სექტორიდან, საჯარო სექტორიდან უბრალოდ გადავიდა თავის მარეგულირებელში, რომელსაც არეგულირებდა, იქ მუშაობა არ შეუძლია. ანუ ეს საკანონმდებლო ნორმები აცდენილია თუ არა დღევანდელ მოცემულობას თანამედროვე სამყაროსი და თუ არის პრინციპში აღსრულების ხარვეზი და კანონმდებლობაში რაღაცნაირად უკეთვართ დღეს საქართველოში. ორივე მხრივ პრობლემები გვაქვს. ერთის მხრივ კანონმდებლობა, ანუ კანონმდებლობაში წერია, რომ ყოფილი თანამდებობის პირი თანამდებობის დატოვებიდან 1 წლის განმავლობაში არ შეიძლება გადავიდეს იმ კომპანიაში, რომელსაც სისტემატურად ზედამხედველობდა, ასეთი ტერმინია, თუმცა არ არის კანონში განმარტება თუ რას გულისხმობს ეს სისტემატური ზედამხედველობა. შესაბამისად, სხვადასხვანაირი ინტერპრეტაციის შესაძლებლობა არსებობს. ეს ერთი პრობლემა, რაც შეეხება კანონმდებლობას და მეორე პრობლემა და შეიძლება უფრო სერიოზულიც ის არის, რომ პრაქტიკულად არავითარი მექანიზმი არ არსებობს იმაზე დაკვირვების, იმაზე ზედამხედველობის თუ რამდენად იცავენ ყოფილი თანამდებობის პირები ამ კანონს პრაქტიკაში. ზედამხედველობის ორგანოც არ არსებობს, ხო? კვლევაში ეწერა, რომ ზედამხედველობის ორგანოც არ არის, რომელიც ამ არ არის კანონით განსაზღვრული, ხო. აი კონკრეტული მაგალითების დასახელება თუ შეგვიძლია, აქ არის მოცემული, მაგრამ აი მათი ჩასვლა რომ მოვახდინოთ, რაც შეიძლება რეალურად შეიცავდეს კორუფციის რისკებს, მით უმეტეს არის მაგალითები, რომელიც შეიძლება პირდაპირ კავშირში იყოს, მტკიცებით ფორმაში არ ვამბობთ, მაგრამ ჩვენი კვლევა ამ შემთხვევაში ჩვენი კვლევა ამ შემთხვევაში სისტემურ პრობლემებს უფრო ეხებოდა. მოვიყვანეთ რამდენიმე მაგალითი, რომელიც პრინციპში ახალი მაგალითები არ არის იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენზე ადრე სხვადასხვა ჟურნალისტებმა გაამახვილეს ამაზე ყურადღება, მაგალითად იყო ასეთი შემთხვევები საგზაო დეპარტამენტში, სადაც 3 მაღალი თანამდებობის პირი საგზაო დეპარტამენტიდან გადავიდა იმ კომპანიებში, რომლებიც საგზაო დეპარტამენტის ტენდერებს იგებდნენ. იყო ასეთი შემთხვევები ენერგეტიკის სამინისტროში, თბილისის მერიის შემთხვევა შეიძლება გავიხსენოთ, ესკოს შემთხვევა. მოკლედ სხვადასხვა უწყებებში გვაქვს ასეთი შემთხვევები, რაც ბუნებრივია და არ არის გასაკვირი იმ პირობებში, როდესაც რეალურად ეს რეგულაცია ამჟამად არის მკვდარი და მისი აღსრულება არ ხდება. ბატონო ერეკლე, როგორ უნდა მოხდეს ამ რეგულაციის ეფექტური აღსრულება და ზედამხედველობა, როცა ვსაუბრობთ თქო საჯარო სექტორში გადანაცვლებებზე, გასაგებია, მაგრამ რამდენად რეალურია, რომ საჯაროდან კერძო სექტორში გადანაცვლებული ადამიანების თქო კონტროლის მექანიზმიც იყოს ეფექტური. აი რა რეკომენდაციებს შეიცავს საერთაშორისო გამჭირვება საქართველოს ობლიგაცია? აქ ეს ორი პრობლემა უნდა გადაიჭრას, კანონში უნდა გაიწეროს კონკრეტულად თუ რა იგულისხმება ამ ზედამხედველობაში, ანუ კონკრეტულად რომელი ტიპის შემთხვევებზე ვრცელდება და არ ვრცელდება კანონი, ეს უნდა დაზუსტდეს, რადგან დღეს გაუგებარია თუ ვიზზე ვრცელდება და ვიზზე არ ვრცელდება, ანუ კანონი უნდა გახდეს მაქსიმალურად მკაფიო და მეორე უნდა განისაზღვროს ინსტიტუტი, რომელიც აიღებს პასუხისმგებლობას, რომ დააკვირდეს იმას, გაუწიოს ზედამხედველობა და მონიტორინგი იმას, თუ რამდენად იცავენ ან არ იცავენ ყოფილი თანამდებობის პირები ამ შეზღუდვას. აი ეს ორი პრინციპში ძალიან მარტივი საკითხი არის გადასაჭრელი. ბატონო ერეკლე, სახელმწიფო საწარმოების მაგალითად არის მოყვანილი ესკოზეა თუ არ ვწდები იქ საუბარი. სახელმწიფო საწარმოებში რამდენად არის ეს პრობლემა, საერთოდ ითვალისწინებს თუ არა კანონი ამ ნაწილში კონტროლს. თუნდაც ბუნდოვანი კანონი არ ვრცელდება, თუმცა როგორც ხედავთ, არის რაღაც ხო
კანონი მისი დღევანდელი სახით არ ვრცელდება სახელმწიფო საწარმოებზე. აქაც შეიძლება დაფიქრება და მსჯელობა იმაზე, თუ რა დოზით და რა შემთხვევებში უნდა გავრცელდეს სახელმწიფო საწარმოებზე. ცხადია, ESCO-ს მაგალითი გვაჩვენებს, რომ არის შემთხვევები, როდესაც სახელმწიფო საწარმოებში შეიძლება იყოს ასეთი რისკი, თუმცა შეიძლება ყველა სახელმწიფო საწარმოებში ასეთი რისკი არ იყოს, ამიტომ ამაზეც მსჯელობა არის საჭირო, თუ როგორ და რა ფორმით და რა შემთხვევებში უნდა გავრცელდეს სახელმწიფო საწარმოებზე, თუმცა ცხადია, რომ პრობლემა აქაც გვაქვს. დიდი მადლობა ერეკლე ურუშაძე იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას საკუთარი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. საქმის კურსი ამით დასრულებული 22:45 დღის შემაჯამებელ გამოშვებაში ახლა ერთმანეთს ვერთ.